Revaz Vahatadze, Sakartvelos, Sametsino Pokhrelo Dokumentari Filmebis Studia Mematianis Direktori. Kidev Kinostudia Kartveli Filmis Satsavis Khemzvaneli. Ոცა მემატიანეს პარტი ჩამოართვეს, შეიქმნა რამოდენიმე შეპესე და ის პარტში არსებული ფირები უშინდა თხებს და გამოქონდა და გარეთყვნენ. Და ის ჩასაფრებული ხალხი იღებდა ამ ფირს და აბარებდა ვერცხლზე. Და ასე გადიოდა ათასობით ყუთი მემატიანეს საცავიდან. Სადაც ეწყო 20-იან და 60-იან წლებამდე შავთეთრი ნეგატივები. Რომელიც იყო გადაყრილი და წაღებული ვერცხლზე. ძალოუნებურად ჩავები ამ არქივის გადარჩენაში, იმიტომ რომ ამ ფილმების და ამ კინომასალის ისტორია შესანიშნავად ვიცოდი, იმიტომ რომ 68 წლიდან 1968 წლიდან ვარ კინოსტუდია მემატიანის თანამშრომელი. დაფინანსება იყო რაღაც 4 წელი, მაშინდელი მთავრობის შევარდაძის მთავრობის ასე ვთქვათ, 4 წელი გარკვეული თანხა მოდიოდა მემატიანეზე. Da 20 წელი შემდეგ 97 წელი და საერთოდ არ ღირსებია მემატიანეს დაფინანსება. პირველ რიგში არის სამონტაჟო მაგიდა, სადაც ფირის გადახვევა და გაწმენდა ხდება. Şimdiki şemodis montajze o ramodenime şenobashi gapatori. Amito is gamoqopili tanxa ki zalyan mtsire iqo imis gasaketeblat rats chven gvidoda. Moçouli qolebia kulturis aministros saprangets eurovnuli arkhivebis generalur direktori Kalbatoni Patricia romeli chamovida da moiara mteli satsavebi da tkva ro ა კაცი რომელსაც არ აქვს დაფინანსება და თქვენთა შედარებით ორგანიზაციებთან უკეთეს მდგომარეობაში აქვს და მაშინ გადაწყვეტეს რომ დაფინანსებია კულტურის სამინისტროს კინოცენტრის დახმარებით 26 თვე მიდიოდა ეს პროექტი გადავამუშავეთ დაახლოებით 26500 ეხლა დაახლოებით 100ა მეტი არა. ჩვენ ასევე დავამუშავეთ ოპტიკური მასალებით, ფონოგრამებით და ასევე ვიწრო ფირი 8 მმ-იანი, რომელიც პირველად იწერებოდა ხოლმე, სანამ გადავიდოდა დიდ 35 მმ-ზე. ჩვენ იქ წავაწყეთ ძალიან უნიკალურ კადრებს, რომელსაც ხელი არ იყო ნახლე. 1902 წლის კადრებია, რომანოვების ნადირობა იორზე, ღორზე ნადირობა, ასევე მე-14 არმიის შემოსვლა, სერგო ორჯონიკის, ესეც მაშინ აღმოჩენილი კადრებია. არის 20-იანი, 30-იანი წლების საოცარი კადრები ნახე კიდე ფრინავების მომზადების. 36 და 37 წელია. თავია ოქტომბრის რევოლუციის თავისუფლების მოედანზე დღევანდელ თავისუფლების მოედანზე მაშინდელი ტექნიკის აღლუმია პირველი მსოფლიო ომის მებრძოლების კადრები ათენდეს ყველა ძვირფასია უცბად ერთად რთულია მაგის მოყოლა მაგრამ ეს სასურველია ნახვა რა
Bevandel წელს არ მოხდა ამ ჩვენი სტუდია მემატიანის დაფინანსება. იანვრისთან უარი გითხრეს. ჯერ უკვე მე-18-ის და ისე საქმეს ვაკეთებთ ჩვენ და არც არავინ გვაძალებს, იმიტომ რომ ჩვენ თვლით რომ ეს ჩვენი საკუთრებაა და ჩემი ქვეყანა ჩემი საკუთრებაა. ჩვენ ეს პოზიცია გვაქვს. ჩვენ შეგვიძინეს დაშტები და იმაში გვესხია წყალი, რომ როცა სიმშრალეა ოთახში, ანუ საცავში, გარკვეული რაოდენობის წყლის აორთქლება ხდება. ანუ რაც ჭირდება ჰაერს, რომ იმით ჩვენ მივახციოთ ამ ტენიანობას. ეს ქვეყნის საგანძურია და კეთილინებო ცოტა სერიოზულად მეუდგნენ ამ საკითხს, რომ გაუფრთხილდეთ ამკონებას. თორე ხვალ დადგებათ, რომ ჩვენი შვილები და შვილიშვილები გეტყვია, რომ ჩვენ არასწორად მოიქცეთ ჩვენს ქვეყანას. აქ ადამიანი უნდა მოძრაობდეს სულ. თქვენ ვერ შეამჩნევთ აქ სადმე მტვერი იყოს. იმიტომ რომ ჩვენ ვართ პატრონი. ეს არ არის ძვირი შესანახი. არ არის ეს. რომ სახელმწიფო ამას ვერ ქაჩავდეს. აი მდგომარეობაშია დღეს ეს საცო, ეს ისტორია, ეს განძია.